მე ქეთი ვარ, მიან გინეკოლოგი. ჩემი გზა ქიმიის და ბიოლოგიის სიყვარულით დაიწყო. ბავშვობიდან მაინტერესებდა ადამიანის ორგანიზმი, მისი რთული და ჰარმონიული ბუნება. სამედიცინო განათლება თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში მივიღე. სტუდენტობიდანვე ვიცოდი, რომ მიანობა გინეკოლოგია იყო ის გზა, რომელსაც უნდა გავყოლოდი, რადგან მას ჩემთვის პირადი მნიშვნელობაც ჰქონდა. ეს იყო ბებიის პროფესიის გაგრძელება და ერთგვარი ოჯახური ტრადიცია. დღეს ვიცი, მიან გინეკოლოგობა მხოლოდ პროფესია არ არის, ეს არის უდიდესი პასუხისმგებლობა, რომელიც თითოეულ გადაწყვეტილებაში იგრძნობა. ქალის ორგანიზმი მუდმივ ცვლილებას განიცდის, ამიტომ მისი ჯანმრთელობის მართვა ყველა ასაკში განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს. თითოეულ შემთხვევას ვუდგები როგორც პერსონალურ პასუხისმგებლობას, სადაც სამედიცინო სიზუსტე და პაციენტისადმი თანაგრძნობა წარმატებული მკურნალობის საფუძველია. დიახ, ეს გზა ხშირად რთულია და ემოციურად დატვირთული, მაგრამ სწორედ ეს მაძლევს ძალას ვიცოდე, რომ ჩემ საქმეს სხვისი ცხოვრების შეცვლა შეუძლია.